კულინარიულ რუბრიკას წარმოგიდგენთ Coca-Cola. Ამ დღეს ახალი ტრადიციის გემო აქვს და ის არასდროს ყოფილა ასეთი გემრიელი. Დღეს არის საქართველოს ეროვნული დროშის დღე. ყველა საქართველოს მოქალაქისთვის სამაყო და მნიშვნელოვანი დღეა, ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ასეა და ერთადერთი სურვილი, რაც ამ დღეს მიჩნდება ხოლმე, უპირველესი არის ის, რომ ძალიან მალე აფრიალდეს საქართველოს ეროვნული დროშა სოხუმში, სამაჩაბლოში და ჩვენ ყველამ ერთად ვიზეიმოთ ხოლმე ეროვნული დროშის დღე, ყველა ქართველისთვის და ყველა საქართველოს მოქალაქისთვის სამაყო დღე, გილოცავთ ამ დღეს. Ძალიან მიყვარს ჩვენი დროშა, ძალიან ლამაზია, ძალიან მიამაყება და გონია რომ ყველაზე საუკეთესოა. არ ვიცი, ეს ჩემი პატრიოტული ის არის, სულისკვეთება თუ უბრალოდ მართლა ძალიან განსხვავებული და გამორჩეული დროშა გვაქვს, თანაც ძველი და თანაც ახალი. Და დღეს არის ასევე ქართული თეატრის დღე. Მინდა მიულოცო წარმომადგენლებს ქართული თეატრისა ყველას, ვისაც აქვს პატარა წვლილიც კი შეტანილი და რა თქმა უნდა მაყურებლებსაც ულოცავ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ქართული თეატრი იყოს მოწოდების სიმაღლეზე, ყველა თვალსაზრისით, ყველა თეატრი იყოს ხელშეწყობილი და ძალიან ბევრი სპექტაკლები დაიდგას ახალ-ახალი, აუწყოთ ფეხი იმ თანამედროვეობას, რომელიც არის უკვე საჭირო ქართულ თეატრშიც და ანშლაგები და გასტროლები და რავი, ძალიან ბევრი კარგი რა მინდა უსურვო. უერთდები, მეც თუ კი რამე საუკეთესო აქვს. Და დაფასება ყველა მსახიობს. აჩიკოთი დავიწყოთ. რა თქმა უნდა, ჩემ აჩიკოს ულოცავ. გილოცავთ აჩიკო. თუ კი რაიმე გვაქვს საამაყო, ერთ-ერთი ბევრ საამაყო შორის ეს არის ქართული თეატრი და ვისურვებდი რომ ასეთი წარმატებული იყოს მრავალი მრავალი წლის მანძილზე. მაგრამ დღეს არის კალანდობა, ხო? და ჩვენი ნუცა არის ჩვენთან ერთად და ნუცა ამზადებს კალანდობისთვის განსხვავებულ განსაკუთრებულ გემრიელ საკვებს. ნუცა მოგვიყევი, იმიტომ რომ ნუცა გილოცავ. მიჭირს ცოტა თქვა ის სიტყვები, რაც მოგვიმზადე დღეს. ბევრ დღეს ასწავლოს აღნიშნავს საქართველო, მათ შორის კალანდობა და გურულებს და მთელ საქართველოს უილოცავ. ამ დღეს ასწავლოს ძველით ახალ წელს და რაც თავარი არის კალანდობის სუფრაზე, როგორც მე ვიცი და ასე მითხრეს, არის აუცილებლად გურული გვეზელი, ეგრეთ წოდებული გურული ხაჭაპური, არის ჩურჩხელა, სხვადასხვანაირი თხილეული და შეპიწკინებული გოჭის ხორცი. და რა კაი ის ქონია ტრადიცია გურულებს. ესე იგი გურულების ტრადიციაა, ეგა? წინა კვირას მოამზადეთ გურული გვეზელი, საშობაო. გოჭი მეგრელებისო. რა ზოგიერთი ჩემი მეგობარი ამ არა, ადრე იჩემებთ მეგრელები და რა ვიცი, გურულია თუ მეგრელი. მეგრელი აჯიკით და ნახოთ გურული როგორია. Ну ეს როგორც ადღესასწაულო კერძი და ალბათ ახალ წელს გაყოფილი გოჭის შენახული ნაწილი შეგვიძლია რომ შემოვინახოთ კალანდობა. ამასთან ერთად გურული შვილები ყავს და იგივენაირად გული მიჩუყდება გურულ გოჭზეც. რას ლაპარაკობთ ფიქო? გოჭი იყოს და იყოს კალანდაზე, იყოს მეგრული, იყოს ისეთი. თვითო წვეთიც როგორც გურულები ამობენ, თუ ერთი წვეთი მაინც გირევია გურულისა, გურული ხარო დამთავრებულია მათ ამბავ. დღეს შემოგთავაზებთ საინტერესო ინტერპრეტაციას გოჭის ღორის დაბრაწვის, ასე ვთქვათ. ჩვენ ავირჩიეთ ღორის მუცელი, რომელიც ძალიან საინტერესოდ შევკმაზავთ, დავბრაწავთ, აი დავაკრაწუნებთ, რაც ქვია, და გაუკეთებთ ფორთოხლის მომჟავო მოტკბოს სოუსი. ოჰო, ეს უკვე გურული და მეგრულია. როგორი ნაჭერი უნდა იყოს მუცელი? აი ეს უნდა იყოს, ჯერ გავიკეთებ ხელთა თვანებს, უნდა იყოს მუცლის ნაჭერი, რატომ არის მუცლის? მთლიანი არ არის აუცილებელი. ამ შემთხვევაში გააჩნია რამდენ ადამიანზე ვამზადებთ. დაახლოებით ღორის მუცელი 3 კილომდე შეიძლება ცოტა მეტიც იყოს და რამდენ ადამიანზე? ეს ახლა არის დაახლოებით 1 კილო ეს ნაჭერი. Ну შეიძლება ხო პატარამდე. Да, ჩვენ შეგვიძლია რომ ეს დაახლოებით სამერე ხო ხელ ნაჭრებად. Ну ხუთ კაცს გაჩნია როგორი მჭამელები. Ну აი გორჭი ყველდებს უყვარს ფიკო. ჩვენ პირველ რიგში რაც უნდა გავაკეთოთ, არის რომ გავუკეთოთ ჩაჭრები. აა რომ თანაბრად ეს ხიმი შიგნით ჩავიდეს და რატომ არის კარგი? აი კაცში თუ ხედავთ, რატომ არის კარგი? ღორის მუცელი. აჰა. აქ არის თანაბრად ხორცი და ცხიმიც. მე კიდევ ცოტა ხორცი, კიდევ ცხიმი და ეს ფენებად წვის დროს ფანტასტიკურ ტანდემს ასრულებს. ხორცი და ცხიმი დნება, ხორცი არ შრება და კანის მითხარით ახლა. კანი კანზე აღარ ლაპარაკობ. კაპუნა კანი. ჩვენ შეგვიძლია ეს ზოლებად ჩავჭრათ. პირველი ოპერაცია. ანუ მთელ სიგრძეზე ჭრი.
Ai văzut că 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 Tan, eu am avut o problemă cu asta, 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 cu te dar ai knepa? Ce trebuie să faci? Ai hack, rauna loc, dar simt că da, tari cine ești chire, psa asta arată mă bucur. Exausis are. Ah, sausit cuinta. Echla rasuaget. Irwell Rich. Nu ți-am. Tang, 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 Beuri da varis, magram, irda pe martiva, tag, sunt rata maruna gaure, scot. Tu, Chuen, Hort, Termulat, Vamusha, Zirta, Chuen, Hort, Vamusha, Termulat, iz bacteria, rast, gondia, Chuen, Clituna, Movacel, iz Clituna. Și odebam, Chuen, uratul meu. Iz Cuneba, temperatura scoeștă, Chuen, sutra, suaketer, gare, scoeștă, Chuen, Vabinzure, timp teritoria, sadat gaure, smart, bacteria, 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 Ano, autobanze trebuie să-i dăm. Iseti horcit care arună. Autobanze arună vikidot. Are, deci tu am agram. Chovici trebuie idul obenă da mi-e nevoie. Deci iseti tavariaris. Tavariaris horcit vikidot. X a dat suici trebuie. Să se clauda naris. Aș spune ce de, aș forma asta. Asta e. Bătăl. Să vedem. Irwelli, Irwelli, ce se egaris. Mă uita ne tez gaură să avem forma asta ni. Chovici trebuie da ucerit. Şemdek. Aiset. Tagerul itzak as. Zemodan. Ești hot, ai zure, bada, ce am văzut? Mariu, Tiani roari, coți. Da, ha, ham, țoadat, ha, ha. Ei, hai, să fii neștiu. Mi picri, iar. Ara, dar am mușcat. Bine, să fie. Bine, nu, ola, ola, pară, scăz, fășu. Bine, asta, ha, ha, ha. Da, ai să te chel, slice, bat. Tali, at chel, slice, bat. Ei, ha, gamut, de ra gamik e tebi. Da, uite, ai să te horis sau te neșteu, scan. Zarmat se viasă, chlise bis. Mite, mite. Ai pehi horis, zagat zomieri, zandi diara, nu ți-a dat și mistele, tu rame sara, stora, ha, nior zagam maxenda. Ai se uke te pol, pe ceana ce te vezi, șignit dep, tlia nior, zagat nia huri, tu kinzi, tu rame, ți rați genul de mistele. Nu zogger, vi rați asta, moțo, smagalitat. Ha, ca pera, ha, ca genos. Da, blomat marils, crav celofanis, parc și dăm tove brame. Fantastic. Fantastiuri, ședex mi-am zăbolit. Ești cuvântul pe care îl găuți de ba, ai dilas, ho, mi-i dihar să am să curși. Ce de mașii, humelși, este dat ole, nu vigat să mă dogam ortos mere, ori să mi se ati unda. Ori să mi se ati unda, pech sunda, ho, nu ți-am este dit transfer către ho. Zemă de azet, tu gada o să am să ati amedat, ce de mai întorc, ca să pro didi hani, i ce ba, schimi ucet, ceadi. Schimi, ceadi, sunt un adevăr. Gada se unda mohte, se grom, așa e. Ne mai dat ca să cum e ca. Mă gata, ori sunt să zic, gata, ori să zic, da, zemă temperatura zâmbă. Da, ori să mi se ati, e. Am nevoie să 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 am
Dacă ar fi să nu ar da ce arită, am Portoclis cedriani goci. Zogadat, goris, hort, zale nu teba, sitkva da sim jave. Kvil jave, sausabi, kvil jave, aromate, bimitoro, schimian gemos, aneutrale. Sim jave, da sitkva da mate bit intensiv, da sitkva bitzgeb sa zle, so iz gemobi, kargat, amoicio, zemno, tamito. Goris, hort, stan, ასე ვთქვათ, პირდაპირ დანიშნულება რომ საუსი გაუკეთოთ მომჟავო მოტკბო. ტყემალი ქართული რა, გენიოსი ხარ, გენიოსი. ეხა ჩვენ გჭირდება ცხიმი. ცხიმი ზემოდან კიდე? ზეთია და აკარგათვის. This is the არაქის წამისვია, სწორად ვიქცევი. იქი ეხა კარაქი შევაზავებს. სწორჩეს მეგრელებმა მასწავლეს ზემოდან კარაქი შეშრალებ და კარაქს ჩვენ გვაქვს სპრედი, ჩვენი სუფრას. Spredi romelic, romelic, mudmimat picrops, monhoareblis, interesebze, dar asta varies, tavazobs, game real, da, jumptel products. Ahali producti are spredi, ceoni supris, dar romelic transchimeps ar șei sau sta, dar asta varies, are jumptel, da, zalen game real, care e zabis, musam za deblat. E ca tot asta ce am obțin, da, asta e penepsi. Ciao, tau se lucune. Kiki, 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 Dacă ar fi trebuit să stau lui, deși e guzlia, tau supleba miuțet, rău, sota, egari, tame, caloriuli. Egari. Ca iar gamovi pe nefolomt. Eu nu am nici rebi ce au pina, șuale de psa. Ca iar, ca iar. Cum da, dai braț. Ca iar mers hlavit. Ca iar, ca va na heure. Ca iar mașim condo su. Ehla, irueli, rațunam. Cavachetot, esarisro, moam tausot, sat hobi, sat moam tausot, sat hobi, pitaze. Azria era acoșram izdapenas, cam od stili, ma chimitor, mai înjonaus. Avire, limons, ce gizviat asta pe portohali, cam o irenot, sot am schil nacele bat. Da, ma sa sat hob. Am asta, sat hobi, balișize. Șevita! Uzilia Inducțiuri regimi, anu, sulia, ditrialo, sa trebuie. Ai, zemi, sruahate, propeleri, propeleri, sruahate, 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 Cuemotezi, dau pinot sausiro, iar aromata mi-a plinat ce vide se ertmanece. Dar în martie v-ați văzut treaba sausi, mai sot asm, mă vă subta pe teritoria. Saus, mere vihene, rodesat șeicoiba, tu ashau. Arara, mere, mere, uca servire bisas, nu uca dalage bisas. Am uca muhte, ba carnirat, ham goci. Carnirat, muhte, ba cuela peri. Ai, ma, o da zalia, șeragin, dar muhtino, e cu smit, hai, da,
მე მაგალითად გემოებში მარტო გოჭი და სოუსი მარტო გოჭი და ხომალდი უკვე საკმარისი არის. ანუ იქ დამატებითი ცინცხალი არომატე მე პირადად ჩემი ობიექტური აზრი არის რომ უკვე სხვა გემოზე მიყავს ცოტა კარგავს გემოს და იმდენად სიამოვნოს ეს ინტენსიური დაბრაწული კანის ცხიმის ქვემოთ ჩარბილებული ხორცის არომატი რომ გარნირს მე პირადად აღარ მთხოვს. კი ბატონო სულიად საკმარისი არის სოუსი. აი მაგალითად მაგალითად ვიცაც არაკმაყოფილებს ეს არომატები შეუძლია რომ ამავე საცხო ფირფიტაზე მსხვილად დაჭრილი კარტოფილი შეუძლია ქვედა კიდევ ერთი საცხობი ფორფოტა ფირფიტა აიღოს და დაახლოებით 20-25 წუთი რო იქნება დარჩენილი ბრუსელის კომბოსტო ბულგარულები, ყაბაყი, ასე სერიებად. აი ჩვენ როგორც წინაზე მომამზადეთ სოფო თუ გახსოვს? ხახვი, ბროკოლი, ბულგარული, ასე ჩაწყოს ცოტა ზეთი. თუ არა ჩემნაირებისთვის პური მიაყოლეთ, თუ არა გაქვს არაფერი. Ну, ცა, კითხავ აქ ვარ და გამოვიყენებ ამ შესაძლებლობას. ბრიუსელის კომპოსტი რომ დამინახავს, ვიცი რომ ძალიან სარგებლოა, ძალიან და არასო და სუ არის რაღაცა მომწარო. Მე რასაც ვაკეთებ. Რამე შენ ხომ არ იცი, რითიც მე ამ სიმწარეს მოუშორებ და მასწავლი. Მე ვაკეთებ კარამელიზაციას. Magalitat, ca curăvla, ce? Apoi de mine ar mine, ca Subuk, tschimși, ai zis neutralul zetși, braț al magal temperatura ze, tuitona cucăt, tau da un neburat, caramelizație, proces, îți scăp simitor, gamos de sucăs, gemoebi, aromate, bi, da, i braț, e bada sul, sota, taps, limnis, cuens, marils, lacare, da, gergil, cicaca, șavo, șavo, scuila, da, cehil, cicaca asta, magal, და ახლობით 10 წუთის განმავლობაში ურევ ამ ყველაფერს და ფანტასტიკურად გამოდის. კი, კი, კი. არ მომხარ სიტყვა, ზოგადად სიმჟავე და სიტყვა, აი ფანტასტიური დამაბალანსებელი არის, აი სხვადასხვა თუ გინდა რაღაც უსიამოვნო არომატი გააქრო. როგორც თქვა თუ ზედმეტი 2 მოგივი და შეგიძლია ნიგნით ნეიტრალა. Ნუცა აი ქართული სამზარეულო არის გენიალური ამ აი ამ მიმართულებით, რომ მაგალითად გვაქვს ისეთი სოუსი, მზა სოუსი, როგორიც არის ტყემალი და ნუ ბრენდია, ხო, ეს ტყემალი უნიკალური, რომელიც შესანიშნავად აბალანსებს ხორცის გემოს, მწვად, ნებისმიერ ხორცს შეგიძლია მიატანო. მჟავე და თან ცოტა ტკბილი. ცოტა მოტკბილი. Და მონელებაში ცხას უწყობს სხვათაშორის ხორცი. იმომჟავე, რომ სიმჟავე. იმიტომ რომ ზუსტად მინც თავის დროზე ეს გააკეთა, ალბათ კარგი ცოდნა ქონდა. კი, მაგაზე ბევრი მიფიქრა. იგივე კეცი, ტეფალის ტექნოლოგია, მაგალითად უცხიმოთ წავ კეცზე ბევრ რაღაცას, აბსოლუტურად ცხიმი არ ჭირდება, ხო? წინა თაობებში კარგი ცოდნა ქონდათ, არა მარტო გემონური და რეცეპტების, ამეთ დიდი ტექნიკური ცოდნა ქონდა, რაც ალბათ ეს პრაქტიკიდან მოდიოდა და არა რომ თქვა რაღაცა მასწავლა. ხო, ძალიან ძალიან ბევრი საინტერესო და მნიშვნელოვანი დეტალია ქართულ სამზარეულოში და იმიტომ ასეთ შესანიშნავი და მრავალმხრივი და ვითომ ბევრი რამე მოიგოთ, მაგრამ ყველა ყველაფერი საფუძველი არის იგივე რომ თქვა გოჭზე და ღორზე თქვა ყველა ოჯახში ხომ აი სხვადასხვანაირი ტექნიკა ზოგი არახსას ხავს, ზოგი კარაქს უსმევს, ზოგი იმას რა ქვია მარტო აჯიკას აყრის, აჯიკას უსმევს, ზეცას ხავს, ზოგი კარაქს და ათასნაირი ვერსია არსებობს, იმიტომ რომ თავარი მათი ასე ვთქვათ მისაღწეველი შედეგი არის რომ ეს კანი იყოს კრატუნა და შიგნით ეს ფენები ფანტასტიკურად იყოს გამომცხარი. ამიტომ ეს პირველი ვერსია გამართლებული არის. არაკიც ფანტასტიკურად აკრატუნებს. კარაკი ზეთით და აფერსებს. მაგრამ ეს რა ჩვენ გვასწავლეთ დღეს ლიმნის ფორთოხლის ცენტრა და ლიმნის ბალიში. მაგრამ პირველად გავიგე. ეს არომატისთვის არის, რომ ეს რაღაცა ცოტა ციტრუსოვანი ტროპიკული არომატი მიცეს ღორს და ძალიან საინტერესო და ისეთი გახადოს. და მოგამზადოს, რომ ფორთოხლის ცენტრის არომატი შემდეგ ამ ფორთოხლის სოუსში გადავიდეს ჭამის დროს და რაღაც ერთიანი გემო შექმნას. დღეს კიდე ამაკა გერმანში რაღაცის მომზადება გააქვს. ნახოთ სოუსი პირველ რიგში. დესერტი რამე გვექნება თუ არის? კიდე დესერტი კიდე გოჭი გიწევა. კალანდობა მაინც რა გავაკეთო. გოზინაც მე გაჭმევ მე. იდეა უბრალოდ ტრადიცია მთხოვს კმილს რაღაცას. ხო, კმილი გიყვარს შენ დესერტი. გავთქვამ ეხლა. კიდება ხოლმე კარგი კვების. რამე კმილი. Ну ნახოთ. იქნებ სტუმარმა შემოგთავაზოს რა. ნახოთ, ნახოთ. ჯერ წინ გვაქვს ძალიან ბევრი საინტერესო ამბები. დღეს თელ საქართველოში, მაგრამ განსაკუთრებით გურიაში არის ალბათ უფრო ესეთ გამორჩეული აღქმა დღევანდელი დღის, იმიტომ რომ არის კალანდა, კალანდობა და თავისი ტრადიცია აქვს ამ ყველაფერს და თხრობა ჭირდება, ასე ვთქვათ, ამ ტრადიციებს და ყავს დოკუმენტალისტი შემდეგ ბლოგში სტუმრად ყავს. რეჟისორი, რომელიც ძალიან ბევრ მიძღვნას უკეთებს, ასე ვთქვათ, გურიას და გურულებს და
Bravo, Peroman, s-a spus tavaria, da. Radcom, nu am zis că am ieșit în decursul, dar m-am zis că am ieșit în Agi, da, ia, rog, picro, da? Agi, agi, guruli. Da, ia, agi, ia. Guruli, gaza. Ia, uo. Moclet, ez gahlaut. Gvinis. Sau, bebi, ca șekmili, guruli. Costumrat. Da, mi-i autorit costumrat. Acum ne scopim, mohte, ba reclame. Șemtec, da? Rahat, snaiat, moment, onat, alienes. Aia, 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 aia,